თბილისის სკოლებში სპორტის გაკვეთილებზე ჩოგბურთის თამაშსაც შეისწავლიან განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო და ჩოგბურთის ფედერაცია კორტების მოწყობაში ყველა იმ სკოლას დაეხმარება, რომელსაც სურვილი და შესაბამისი ფართი ექნება. განათლების მინისტრმა და ფედერაციის პრეზიდენტმა ლეილა მესხმა თანამშრომლობის მემორანდუმს ხელი პირველ ექსპერიმენტალურ სკოლაში მოაწერეს. მემორანდუმის ფარგლებში თბილისის მასშტაბით სხვა სკოლებიც შეირჩევა, სადაც ჩოგბურთის ფედერაცია მასწავლებლებს გადაამზადებს. დაწესებულებებს შესაბამისი ინვენტარით მოამარაგებს და საჩოგბურთო შეჯიბრებების ჩატარებას აცხადებს. Პირველ და მეორე კლასებში ის სკოლა, რომელიც აირჩევს, ექნებათ ბავშვებო უფასო, ესე ვთქვათ, ფიზკულტურის გაკვეთილები ჩოგბურთის, ესე ვთქვათ, და ძალიან მნიშვნელოვანია კიდე, რომ სკოლას არანაირი ხარჯი არ ექნება, საერთაშორისო ფედერაცია მზად არის, რომ დაეხმაროს ინვენტარით იმ სკოლებს, რომელიც, ესე იგი, ამოირჩევენ ამ სახეობას. დიდი ხანია ტენისი ითვლებოდა ძალიან ელიტარულ სპორტად, მაგრამ ამ მემორანდუმის შედეგად ჩვენ მივახცეთ იმას, რომ ძალიან ბევრ სკოლის მოსწავლეს ექნება შესაძლებელი, რომ ისწავლოს ტენისის თამაში და შეიძლება მომავალშიც გახდეს სპორტსმენი. ჩვენ სკოლაში შეიქმნა პირობები, რომ ჩვენ ვითამაშოთ ჩოგბურთი. მე ვაპირებ ჩოგბურთს ასე, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ეს სპორტის სახეობა.